მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი და ვაგრძელებთ ტექნიკის ვიდეო განხილვებს. დღეს გვაქვს ცოტა განსხვავებული სტილის ტექნიკა. ეს არის მიკროსკოპი, რომელსაც დღეს ჩვენ გავტესტავთ თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ 6 წლის ასაკიდან ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გამოიყენოს. რა თქმა უნდა, არ არის მაინც და მაინც ძალიან მაღალი დონის პროფესიონალური მიკროსკოპი, თუმცა გასართობად, ვისაც ეს საქმე აინტერესებს, ვისაც მეცნიერება აინტერესებს და პატარა ობიექტებზე დაკვირვება, ძალიან კარგი მოწყობილობა, ამიტომ მოდით დავიწყოთ, გავყუთოთ. ნახოთ მიკროსკოპი, მისი აქსესუარები და გამოვიყენოთ, ძალიან მაინტერესებს. მე მომზადებული მაქვს, წამოვიღე პატარა მიწის ნაწილაკები, ქვები, ხეები, რაღაცები, რომელსაც დავაკვირდებით და ნახავთ თუ რა შედეგი აქვს ჩვენს მიკროსკოპს. ყუთში დევს ასეთი პატარა ყუთი, რომელშიც რა თქმა უნდა მიკროსკოპია მოთავსებული და აქვე ხედავ ესეთი წიგნაკებს, სადაც იქნება ინსტრუქცია. ეს მე ნაკლებად მაინტერესებს. შეგვიძლია გადავდოთ ყუთი და თვითონ გავხსნათ ასეთი National Geographic-ის საინტერესო პლასმასის ყუთი. ასე და ხედავთ ჩვენ აქსესუარებს. ეს ფირფიტა, რომელზეც ავარავდოთ, ეს ნაწილაკები უნდა მოვათავსოთ და აქ არის ესეთი პატარა ხელსაწყო, რომელთაც შეგვიძლია თვითონ ეს პატარ-პატარა ნაწილაკები ამოძრავოთ და ამით ვმართოთ და ესეთი პატარა ჩანთა, სავარაუდოდ მიკროსკოპის ჩასადებად. კი ბატონო, მიკროსკოპის ჩასადებად საინტერესო აქსესუარებია და პირველ რიგში დაგვჭირდება აუცილებლად ესეთი ფირფიტა, რომ ამოვიღოთ, ამაზე უნდა მოვათავსოთ ის ნაწილაკები და თვითონ მიკროსკოპი, ესეთი პატარა საინტერესო ვიზუალით მიკროსკოპი, რომლის წონა გახლავთ 858 გრამი და არის გამოყენებული მასალა ალუმინი, ანუ მეტალი არის და ძალიან მყარია. რა თქმა უნდა, ხარისხიანი აწყობით არის, თვითონ ეს ბრენდი ძალიან მაღალი დონის ბრენდი არის და საინტერესო ვარიანტი. ახლა მინდა გაჩვენოთ ის აქსესუარები, პრინციპში ზოგადად როგორ უნდა ვმართოთ ჩვენი მიკროსკოპი, ძალიან მარტივია. ასეთი ფირფიტა მოყვება, თეთრი და შავი ფერის ზედაპირით, რომელიც გვინდა იმის მიხედვით რომ გამოვიყენოთ. მაგალითისთვის თუ არის შავი ნაწილაკი, შეგვიძლია თეთრი ზედაპირი გამოვიყენოთ, თუ არის ღია ფერი, შეგვიძლია შავი ნაწილაკი გამოვიყენოთ, რომ ფერის ახსნა უფრო კარგად მოხდეს და დეტალიზაციაც უფრო კარგი იქნება. რაც შეეხება თვითონ მოწყობილობას, ესეთი ორი დამჭერი გვაქვს. სიტყვაზე მოვათავსეთ ჩვენი ფირფიტა და არის რაღაც გრძელი ნაწილაკი, მაგალითად ნივთი. შეგვიძლია აი ამ დამჭერების მეშვეობით სიტყვაზე დავამაგროთ, რომ არ გამოძრავდეს. მაგალითისთვის ესეთი პატარა მასალა, რომელზეც ესე მოვათავსეთ და დამაგრდება და ჩვენ ამ სანამ ამას გავასწორებ და ფოკუსი გაგვისწორდება, არ იმოძრავებს და შესაბამისად მარტივი იქნება მის გამოყენება. კეთილი. რაც შეეხება თვითონ აი ამ მთავარ ღერძს, აქ გვაქვს ჩვენ მთავარ ღერძზე მამოძრავებელი ესეთი სამაგრი, რომლის მეშვეობითაც სიმაღლეს და დისტანციას დავიცავთ ჩვენს ობიექტთან. ასევე აი ეს სამართავი პანელი, რომლის მეშვეობითაც და დატრიალების შემთხვევაშიც ზევითქვევით მოძრაობს ჩვენი ობიექტივი. ესეც ერთ-ერთი სამოძრავ ვარიანტია და ქვედა მხარეს გვაქვს კიდევ დამატებითი სამაგრი, ანუ როგორც პოზიციაში დავაყენებთ ჩვენ ამ მოწყობილობას, შეგვიძლია დამატებითი სიმყარე მივცეთ იმისთვის, რომ არ გამოძრავდეს და ფოკუსირება არ აგვერიოს ჩვენს ობიექტთან. ძალიან მარტივი არის, ასევე ზემოთ მხარეს გვაქვს ასეთი სამართავი კიდევ სამაგრი, რომელიც აკონტროლებს ჩვენს ობიექტივს, ანუ ჩავსვავთ და შეგვიძლია 360 გრადუსით ვამოძრავოთ ჩვენი ობიექტივი და რომელ მხარესაც გვინდა იმ მხარეს დავამაგროთ, ანუ რომელიც უფრო კომფორტული იქნება ჩვენთვის. მე მაგალითად მირჩევნია, რომ აი ესე პირდაპირ ვუყურებდე ლოგოს ჩვენს ფირფიტას და ამ მდგომარეობაში დავამაგროთ. ძალიან მარტივად შეგვიძლია მოვათავსოთ ესეთი პატარა ობიექტი, ეს არის მიწის ნაწილაკი, ნუ პატარა მიწის ნაწილი, რომელსაც მოვათავსებთ ჩვენს თეთრ ფირფიტაზე და შემდეგ უკვე ვეცდებით რომ ფოკუსირება გავუკეთოთ აი ამ სამოძრავო პანელის მეშვეობით და დიახ მეგობრებო, ახლა უკვე ვხედავ მიწის ნაწილაკებს, მის შემადგენლობა ძალიან პატარა ნაწილაკებია. ესეთი სამოძრავო ვარიანტი გვაქვს, აი ამით დავუტრიალეთ, რომელიც მეორე მხარესაც არის და დავაკვირდებით მიწის ნაწილაკებს, რომელიც შემადგენლობა ძალიან საინტერესოა. მე ახლა ვხედავ მიწას, პატარა ქვის ნაწილაკებს, ასევე საინტერესო ხის ნაწილაკებიც კი არის, ასეთ პატარა მიწაში, არ ვიცი, კამერაში მეტი გვაქვს კარგად ჩანს. აბსოლუტურად ყველა დეტალის დანახვა არის შესაძლებელი, რომელიც ძალიან საინტერესოა და ამ თემით დაინტერესებულ ადამიანებს დარწმუნებულად ძალიან დაგაინტერესებთ. კიდევ უფრო მეტად რაც დავარია. პრინციპში მე ვიცი ესეთი მოდელი, რომელსაც აქვს ელექტრონული ვერსია, ანუ მიკროსკოპი შეგვიძლია დავაკავშიროთ smartphones და პირდაპირ smartphone-ში დავინახოთ ის გამოსახულება, რასაც უყურებს თვითონ ჩვენი ობიექტივი და ასე
შეგვიძლია ჩავწეროთ კიდევაც ფოტოები გადავუღოთ და მეორად საინტერესო გახდეს მისი გამოყენება. თუმცა ამ შემთხვევაში ეს არის მაინც ბიუჯეტური ვარიანტი და ვფიქრობ რომ დამწყებისთვის ძალიან კარგი შემოთავაზებაა. მე პირადად ამ თემაში არ ვიყავი დაინტერესებული, თუმცა ახლა რომ ჩავხედე ძალიან მომეწონა და შესაძლებელია ვიფიქრო კიდევაც ამ მოწყობილობაზე. მოკლედ დამწყებებისთვის ძალიან კარგი შემოთავაზებაა და არ ვიცი, იმედი მაქვს რომ დაინტერესდებით. დაწერეთ ყოველ შემთხვევაში რას ფიქრობთ ამ კონკრეტულ მოწყობილობასთან თქვენი აზრი კომენტარის სახით, იმიტომ რომ მე პირადად ძალიან მაინტერესებს. მე პირველად მქონდა დღეს ასეთი ტიპის მოწყობილობასთან ტექნიკასთან შეხება და ძალიან გაყურებული ვარ, ძალიან მომეწონა და ვფიქრობ რომ საინტერესო არის ეს სეგმენტი, რადგანაც მეცნიერება ესეთი ნაწილაკები ყოველთვის ალბათ ყველა ადამიანისთვის რაღაც საინტერესო არის და მოუცნობი. ამით მინდა მეგობრებო ნელ-ნელა დაგემშვიდობოთ. სამწუხაროდ ძალიან ბევრი ვერ ვისაუბრეთ იქიდან გამომდინარე რომ ფიზიკურად მეტი შესაძლებლობა ასეთ ტექნიკას არ აქვს, თუმცა არსებობს ისეთი ელექტრონული ვერსიები, რომელსაც კიდევ ბევრი საინტერესო ფუნქცია და შესაძლებლობა გააჩნია. თქვენი აზრი კომენტარის სახით აუცილებლად დააფიქსირეთ, მე კი დაგემშვიდობებით მომოვიდეოდე, რომელიც ძალიან მალე იქნება. აბა დროებით მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე.